მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მედია ოკუპირებულ ტერიტორიებზე კვლავ ეთერშია. მე გიხმართ მისი ავტორი, ჟურნალისტი თამარ ბელქანია. წარმოგიდგენ ჩვენ დღევანდელი გადაცემის თანაწამყვანს, ბატონ ზაზაცოტნიაშვილს, პროფესორს. დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ ცხინვალის რეგიონის მედიას და ჩვენთან ერთად არის დღეს ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციის უფროსი ბატონი დიმიტრი სანაკოევი. მოგესალმებით, ბატონო დიმიტრი. ანუ ჩვენ ამ გადაცემის ფარგლებში მიმოვიხილავთ ხოლმე იმ მედიას, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე კეთდება და ზოგადად უკვე მთელი ევროპაა მობილიზებული იმისთვის, რომ გარკვეულწილად საინფორმაციო ომს რუსეთიდან წარმოებულს გარკვეული ძალისხმევა დაუპირისპირონ. აი, ამ ხნის განმავლობაში ჩვენ რასაც მიმოვიხილავთ, ძალიან ნათლად ჩანს, რომ ქართველების წინააღმდეგ წარმოებს საკმაოდ ძლიერი საინფორმაციო ომი და ისინი ცდილობენ კონკრეტულად ცხინვალის რეგიონთან მიმართებაში, რომ მოხდეს კვლავ დაპირისპირების ინსპირაცია. თქვენ როგორც აი ადმინისტრაციის წარმომადგენელმა ადამიანმა, რომელიც იცით ძირფესვიანად ეს რეგიონი, ეს რაიონი, აი თქვენ რას იტყოდით, რა ვითარება გვაქვს საბოლოო ჯამში დღესდღეობით? ნუ მინდა გითხრა ერთი, რომ დღეს ნებისმიერი ომი წდება იმით, რომ იწყება სამშვიდობო ის არა ქვია მოძრაობა და ამისთვის მიმინდა რომ ოსები და ქართველები მთელი თავის ცხოვრება ისტორიის ცხოვრებაში ერთად ცხოვრობდნენ, არ მარტო ერთად, რომ ერთად ოჯახდნენ და ერთად ძმობდნენ და ერთად უმობდნენ და ის საშინელობა რაც არეულობა მოხდა 90 წლებში, ის გასაგებია რომ იქამდეც ბევრი რაღაცები იყო, მაგრამ იქ მოძრაობა ესეთი იყო, რომ ძმობა ესეთი იყო ძლიერი, რომ ეს ჩვენ მაინც ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ერთი ცხოვრება უნდა აწყობილი უნდა ყოფილი იყო ჩვენთვის. მაგიტომ დღესაც და ხვალეც და მე მაგას ვფიქრობ, რომ გინდა ეხლა ის რეგიონი თავისუფალი იყოს ან დამოუკიდებელი იყოს თუ არა, მაინც ეს კედლები, ეს მიწები არავინ არც არ წაიღებს. მაგიტომ ეს უსი დღესაც ვინც აქეთ მოდის და მოძრაობს და იმ ქართველს ვისაც უნდა იქ შესვლა რა, მაგას სხვა გზა არა. ესენი უნდა იძმობონ, ერთად უნდა იცხოვროს და მაგიტომ ჩვენი მხრიდანაც ნებისმიერე, როგორ გითხრა, ნებისმიერე ძალა, ნებისმიერე საქმე, ჩვენ უნდა ისე გამოვიყენოთ, რომ როგორ ძმობისთვის, როგორ ძმებისთვის ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ. რაც შეეხება ახლა ოსებს, ჩვენ ხედავთ იქა, რომ ნებისმიერე ტელევიზიის განხილვა იყოს, პრესის განხილვა იყოს ან არაფერი, იქ ყველაფერი ხდება, რომ აცხადებენ ქართველები ფაშისტები, გენოციდს აკეთებენ და რაღაცა. ეს სპეციალური ხელოვნურია, იმიტომ რომ დღეს რუსეთის დაქვემდებარება არის ეს ტერიტორია, იმიტომ რომ მაგისი ის არა ქვია ძალოსნების სტრუქტურები არიან რუსებისა და რომ საქართველო ეს საჭიროება რუსეთისთვის და მაგიტომ რომ დღეს ოსი და ქართველი და იმეგობრობს იქ არა, ეს რუსებისთვის ძალიან დიდი საშიში ის არის, იმიტომ რომ ორივე ეს ერიო შეიძლება მოითხოვს რუსეთის გამოსვლა და წასვლა იქიდან. მაგიტომ ჯობია რომ როგორც разделяй власти, როგორ აკეთებ, ხო, ესე აკეთებენ დღეს რუსები. მაგიტომ ნებისმიერე პრესა, ნებისმიერე ხელისუფლების წარმომადგენელი, ვინც ახლა ცხინვალში მუშაობს და ცხოვრობს, ამას აკეთებენ, იმიტომ რომ დაპირისპირება უნდა იყოს დღევანდელ დღეში. დაპირისპირება და ეს არ ნდობა კი არა, ნაბოლოდ პირიქით. კი, აი ჩვენ ამდენ წლოვანი თანაცხოვრების ისტორია გვაქვს. აი ჯერ კიდევ თამარ მეფიდან მოყოლებული, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ გაქრისტიანებული ოსებისთვის სპეციალურად შეექმნა ხატი ივერიის ღვთის მშობლის პირველი ასლი, მას სწორედ ამ ხალხისთვის გააკეთა და ძალიან დიდ ხატად ითვლებოდა ეს ხატი და პატივისცემა ჩვენი ისტორიულად იყო გამოხატული. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა მოხდეს საიმისოთ, რომ ჩვენ შორის ურთიერთობა დარეგულირდეს და ჩადგეს აი ძველ კალაპოტში, როდესაც ერთიან სახელმწიფოს ქმნიდით? არაფერი არ უნდა, დრო უნდა, მეტი არაფერი არ არის საჭირო. მე დღესაც გეუბნები ხალხის დონეზე, ჩვეულებრივი მაცხოვრების დონეზე, დღესაც ეს ურთიერთობა დარჩა, ეს ძმობა დარჩა, ეს სიყვარული დარჩა, ეს ნათესაობა დარჩა. მაგას არავინ არ შეიცვლის. ეს იქნება და იქ არის და მაგიტომ დღეს შესაძლებელია დრო,
რომელიც ნენელა მე მიყვან ხალხს იმისთვის რომ ეხლა ხვდებიან უკვე ცხივალში რომ საქართველოს გარეშე შანსი არ არის რომ იცხოვროს კარგად და განვითარება მოხდება იქა შანსი არ არის იქ ყველა უკვე მიხვდა იმაზე ხვდებიან რომ რაც არ უნდა იყოს ეს დაფინანსება რუსეთის მხრიდან მაინც ეს დაფინანსება მის ბრუნდება უკან ყველაფერი იმისთვის რა დავით ტვირთი იქნება საქონელი იქნება წყალი იქნება და ყველა დენი გაზი ყველაფერის ფული რაც შემოდის გადის უკან და განვითარება ხდება ესეთ ხო, აი მაგალითად ამ პერიოდში ძალიან აქტიურად ცდილობენ თვითონ ამ ისტორიის გაყალბებას. ბევრს ეხლა უნდა დაუშვა ცხივალში, რომ აი ფაშიზმი, გენოციდი ამისთვის გამოიყენოს, რომ აი ქართველები გენოციდს აკეთებდა, რომ ხათ გენოციდი არის სხვა ტერმინოლოგია, სხვა ტერმინი და გენოციდზე ბევრი რაღაცა სხვა უნდა მოხდარი იყო. მაგიტომ ეს თავისთვის ხალხისთვის ატყუებენ ესე თორე დანარჩენი არა არც ერთ ქვეყანას არც რუსები თვითონ რომელიც აღიარებს ეს ტერიტორია რუსებიც არ აღიარებს გენოციდი ოსების მიმართ მე ვეთანხმები აბსოლუტურად დიმას რომ ეს ჭირდება რა თქმა უნდა რუსეთს ესეთი პროპაგანდა მაგრამ აქ არის საინტერესო მომენტი ის რომ ამას რუსეთი იყენებდა წლების განმავლობაში და იგივე პოზიცია ჰქონდა 20-იან წლებში დღესაც ამას იყენებს ანუ როდესაც ცალსახაც ჩანს აი გაზეთებიდან ბოლო ნომრებიდან რომ ინსპირაცია ხდება გამუდმებით ხდება ესე იგი აქცენტირება ამ კონფლიქტის ძალიან რთულ ფორმებზე რომელიც მტკივნეული შეიძლება აღმოჩნდეს თვითონ ოსებისთვის და ქართველებისთვის დიმა თვითონ მებრძოლი ადამიანი იყო ეს ყველა მიცის მე და დიმას ახშიოთ მოგვიწია ბარიკადების სხვადასხვა მხარეს დგომაც იყო ესეთი სიტუაციაც და თვითონ არის იმ ტრაგედიის უშუალო შემსწრე და რა თქმა უნდა მისთვის როგორც ოსისთვის პატრიოტი ოსისთვის არანაირად ასე ვთქვათ არ არის ეს სასიამოვნო თემა და ძალიან მტკივნეული თემა ისევე როგორც ჩემთვის არის ძალიან მტკივნეული თემა იგივე შემოვლით გზაზე ბევრი ქართველის მკვლელობა მაგრამ ეს ფაქტები იყო რა თქმა უნდა ის ადამიანები შეეწინენ იმ მძიმე ვითარებას რომელიც შეიქმნა იქ რუსული იმპერიული ძალისხმევით მაგრამ ყველაზე საინტერესო არის ის რომ ჟურნალისტური კუთხიდან ამას აკეთებდა რუსული სააგიტაციო მანქანა 90-იან წლებში აი მე მინდა 20-იან წლების საქართველოს გავიხსენო როდესაც ქართველებს და ოსებს შორის მაშინათ ისევ ბოლშევიკების ინსპირირებით ქართული სოფლები დაარბიეს მე ვალიკო ჯუღელის ხელმძღვანელობით ქართველებმა დაარბიეს უკვე ეს ოსები აჯანყებულები და მასში მსხვერპლი იყო როგორც ერთი მხრიდან ისე მეორე მხრიდან და აი 90-იან წლებში როდესაც გაღვიება იყო ამ კონფლიქტსა სავეთონ ირისტონში იგივე იუჟნა ოსეციაში პოემები იბეჭდებოდა ამ თემას პოემები იბეჭდებოდა თუ ვალიკო ჯუღელის ცხენის ქარონი როგორც ჩაესმით მათ ყურში აი ესეთი ინტონაციებით ანუ თავარი მომენტი აქ ის არის როგორი ნება როგორი მიდგომა თორე მე ვეთანხმები დიმას რომ ღმერთმა არქანას რომ განელდეს ის ნაღვერდალი რომელიც ისევ ქართულოსურ ურთიერთობაში არის და ჩვენ მაინც ამის იმედი გვაქვს რომელიც უფრო ძლიერი იქნება აღმოჩნდეს რაღაცა დროის განმავლობაში დროს გაუძლოს და თავისი სიტყვა თქვა საომალო თორე დღეს აი ეს აქცენტირებები ცალსახად მეტყველებს იმაზე რომ გათიშე და იბატონი არის სწორედ მესამე ძალის ეგრეთ წოდებული მესამე ძალის თავარი პოლიტიკა და იმით ჩვენა ვარ სუსტები თორე ის რუსებმა რაც არ შეიძლება უნდა გამოიყენოს ჩვენა ვარ სუსტი მაგდროს ჩვენ უნდა მიხვდეთ იმაზე რომ ეს არის ჩვენი დიდი შეცდომა რომ ჩვენ ერთმანეთს სრულებთ იმის გულისთვის რომ რუსებმა კარგად იყოს ამ იმაზე და იყოს არ არის პრობლემა დაანეს ჩვენ თავს რა ანუ მე მაინტერესებს აი ადამიანისგან რომელიც იბრძოდა რომელიც აი საქართველოს წინააღმდეგაც იბრძოდა ხო ანუ თქვენ ეხლა გეხართ აი ერთი რაღაცა მინდა გითხრა მე საქართველოს წინააღმდეგ არასდროს არ ბრძოლობდი რა ეს საქართველო იყო ჩემი ქვეყანა მაგრამ მე ხვდებოდი აქაც იგივე საქ ხო წეღანას მაგიტომ დავიწყე რომ მე სამოქალაქო უმი იყო და ბევრმა ქართველმა ერთმანეთს იბრძოდ მეც ესე მებრძოდი იმიტომ რომ ჩემი სიმართლე ეს იყო რომ ვიღაცები შემოსული იყვნენ ხეობაში ქალაქში ну, როგორ გითხრა რა, მე ძალიან კარგად разделяю, როგორ არის. ვაცნობიერება. ვაცნობიერება, ვინ არის პოლიციელი და ვინ არის პოლიციელი, ხო? ჩანს კარგად რა. ბევრი ნორმალური პოლიციელმა შესულიყვნენ და გამოსული იყვნენ ისინი, მაგრამ იყვნენ გიჟები, რა ხო როგორ გითხრა. ეხლა გარანტი არავინ არ მაძლებდა, ჩემ მეუღლეს, ჩემ ბავშვს, ჩემ დედას, რა მე არ მოხდარი. მაგიტომ იყავი იმაზე, რა ქვია. ბარიკადების გითხრა, რომ იარაღიცაც ჰქონდა, იარაღიც არ ჰქონდა. Просто ვიყავი იქ. არელუბის დროს მეუბნებ. მე შე კი ბატონო, მე უკვე რო დაიწყო ომი, იარაღიც იყო შემოტანილი იქი და რუსეთი და ბევრი რაღაცები, მაგრამ მაგიტომ გეუბნები, რომ მაგ დროსაც რო საქართველოსში ძლიერი ის რო ყოფილი იყო, ხელისუფლება რო ყოფილიყო, არავინ ერთმა ოსმა, აი არას
არასწორი არ იქცევოდა რა. აი ბატონ დიმიტრი, აი რაც იყო იყო, აი როგორ უნდა მოხდეს ახლა ჩვენი ურთიერთობების დარეგულირება? რა კეთდება ამისთვის აი თქვენი ადმინისტრაციის მხრიდან? ჩვენი ადმინისტრაციის რაც კეთდება ახლა, თავარი როლი ადმინისტრაციის ის არის, რომ იქაური უსმა უნდა იწოდეს რა საქართველოს საქართველოს თავრობის დაქვემდებარებაში უნდა იყოს სტრუქტურა, რომელიც უნდა მიხედოს თავის პრობლემებს. პირველი ჯანდაცვა იქნება, ის განათლება იქნება, სპორტი იქნება, ან იურისპრუდენცია იქნება, რაღაცა ის ყველაფერი. როგორც შედის იქ ცხივალში თავის პრობლემებს და რამე პრობლემები რომ იყოს, ისევე უნდა მოვიდეს აქ, რომ თვითონ უნდა გაიგოს, რომ აქ თავის იმ ხალხისთვის არსებობს სტრუქტურა. გინდა ადმინისტრაცია იყოს, გინდა დეპარტამენტი იყოს, გინდა სამინისტროს დაქვემდებარების იმასთან უნდა იყოს რაღაცა ოფისი, სადაც ოსმა უნდა იყოს, იქ უნდა მივიდე, აქ სანაკოებზე და იმაზე არ არის ლაპარაკი. აქ არის სტრუქტურაზე და იმაზე რა, რომ ამ იმაზე მივიდეს და თავის საქმე გააკეთოს, რაც იმას არის. მაგიტომ ეს რაც შეხება ადმინისტრაციას და მაგის ფუნქციებს, არა მარტო იმ ხალხისთვის და იქ ბევრმა დევნილები ვინც ახლა გამოსულები არიან და აქ არიან ეს ქართველები ვინც იქ ცხოვრობდნენ, ხო? მაგის გულისთვისაც არის ეს ოფისი, რომ ეს სტრუქტურა რომ დაეხმაროს თავის პრობლემები რაც არის იმასაცაც გააკეთოს. რაც ეხება მთავრობას, ჩემი აზრით, ერთადერთი რაც არის მთავრობა როგორც გამოაცხადა იმას სიტყვას უნდა დაიჭიროს, არასდროს არ უნდა მოხდეს კიდე ომი, არ უნდა მოხდეს ის, რომ ეს ოსი ძალით უნდა შემოიყვანოთ ჩვენთან. აქ ოსზე არ არის ლაპარაკი, აქ არის ტერიტორიაზე და სიმართლე რომ გითხრა, ეს არის საქართველოს ტერიტორია. იქიდან დაწყებული, როკიდან დაწყებული, ბათუმიდან დამთავრებული, სოხუმიდან და იქ სოხუმით კი ფსოვიდან და კახეთში, ხო? ეს აღიარებულია ყველასთვის. იმ ოსებისთვისაც უნდა იყოს და ეს ოსი თვითონ უნდა მიხდეს, ჩვენ უნდა იმ დონეზე ავიყოთ ჩვენი ცხოვრება, რომ თის ოსი თვითონ მოინდომოს, რა იქნება და მიმიღეთ და ერთად ვიცხოვროთ. ეს ამაზე უნდა მივიდეს. ხო, მაგრამ აი ეს საინფორმაციო ნაკადი, რომელიც რომელშიც წერენ, რომ ეს ძირძველი ოსური ტერიტორია, მეცაც გეტყვით, ამას წინათ რუსეთის გასაგებია ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ, იმიტომ რომ ამის წინაამდე გვიმუშაოთ, იმიტომ რომ რუსეთის ერთ-ერთ არხზე გადის ძალიან პოპულარული გადაცემა, წავიდეთ ნახოთ და აქ ჟურნალისტი ჩასული არის ცხინვალის რეგიონში და ყვება, რომ როგორი კარგი გარემოა და ის კულინარიული გემო, რომელიც ძირძველი ქართულია, მაგალითად დასავლეთ საქართველოს Толдан огмосал. Сколько здесь еды? Глаза разбегаются. Одни названия чего стоят? Чурек. Это кукурузная? Это да, домашняя кукурузная мука. Делаем вот такие чуреки с сыром. Вкусно. Გამოაცხადოს გეუბნები, იქაური ჟურნალისტი რაც ეს ატყუებს, ის კიდე იქნება, მაგრამ ნამდვილი ტურისტი რომ მივა და ჩავა წივალში, რომ ნახავთ მეორჯერ არ ჩამოვა. ნამდვილი ტურისტი რომ ჩამოვა საქართველოში და ნახოს, მეორჯერც მოვა. ეს არის განსხვავება და შედარება ის არის, რომ იქ ტყუილია ბევრი რაღაცები და ტყუილი ბევრი რაღაცა არ არის, ხო? აქ ყველაფერი ვიცი. მაგიტომ ჩვენ უნდა ავაწყოთ ჩვენი ცხოვრება იმ დონეზე, რომ ეს დღეს უკვე კიპრი, ხო? კიპროს. კიპროს. თვითონ უკვე მიხდნენ ხალხის თურქები, რომ ჩვენ ურთიერთობა უნდა და ერთი ის ქვეყანა უნდა აშენოს. უკვე დაიწყო ეს მოძრაობა. 40 და თუ 50-50 წელიც წინ დაიწყო ესა, ხო? ეხლა უკვე მიხდება. ჩვენ რო ვამბობთ, აი ჩვენი ძმები არიან ოსები. კი ბატონო, ჩვენი ძმები ვაღიარებ, მე ოსი ვარ და ვაღიარებ, გზასაც ჩემი ძმა არის და მეორე ოსი არის ჩემი ძმა. მაგრამ იმ ოს თუ არ გუნდა დღეს, ზალით რატომ უნდა გამოვიყარეთ აგეთკენ? დაანებეთ თავი და თვითონ მიხდება იმაზე, რომ აი აქ უფრო კარგი ცხოვრება ვიდრე იქ. მიხდება. რა თქმა უნდა, ომის რეჟიმში ცხოვრება, შვიდობის რეჟიმში ცხოვრება, შვიდობა ჯობია ქვეყანაში იყოს განვითარებისთვის, ხო? კედელი რო არის აშენებული და იქ ქართულ ის არა ქვია, მართულ ხლართული ისინი, აი ეს ყველაფერი უკვე იმაზე როგორ გონებაზე ფსიქოლოგიაზე. ფსიქოლოგიაზე აკეთებს წმება და. კი ბატონო, აი რა ტიპის მომართვები აქვთ ხოლმე ცხინვალის რეგიონიდან ჩამოსულ ადამიანებს? ანუ რაში ეხმარებით? ეს უფრო მეტი არის ჯანდაცვის პრობლემა? უფრო მეტი დღეს არის ჯანდაცვის ის პრობლემა და ძალიან დიდ კაი დონეზე არის აწეული ჩვენი ჯანდაცვის ისინი, არსებობს რეფერალური პროგრამა, ის პროგრამა აფინანსებს ყველა იბდე ოსებს, ვინც ცხივალიდან არის ამ ჩამოსული აქ
Ну, სხვადასხვა ისინი არიან და ძალიან გმაყოფილი და ბრუნდებიან ცხივალში. ძირითადად ეს რეგიონი ცნობილია ძალოსნური სპორტით. აი ამ მიღწევებით, რომელიც მათ აქვს ჭიდაობაში, რა ქვია, კარატეში ასე შემდეგ. ანუ თუ არის ცუდად დაბრუნება. დიდი განსხვავება ის არის, რომ ადგილობრივი სპეციალისტები, ვინც იყვნენ, ბევრი არ დარჩა. ყველა წასული არიან ორჯონიკიძეში, მოსკოვში. ვინც დარჩა, მაგასაც პირობები არ აქვს იმდენად, რომ კაი სპორტსმენი გავიზარდო, ხო? ეს ერთი. მეორე ის, რომ კონკურენცია ჩრდილოეთ ოსეთში, კონკურენცია დაუშვათ რუსეთში, უკვე ძალიან დიდია, ვიდრე დაუშვათ აქ რო ჩამოვიდეს და უფრო მეტი ცოტა კონკურენცია იქნება, მაგრამ იქ დონე მაგარი იქნება, რომ ევროპაში გავიდეს. ესეც კაი ის არის და ავიღეთ ახლა ჩვენ ვაფინანსებთ, გავაკეთეთ ცხივალის სპარტაკი, ხო? მე-4 ადგილი დაეკავათ საქართველოს უმაღლეს ლიგის ჩემპიონატში. ეს უკვე დიდი ის არის, ხო? ეხლა რომ შედარება გავაკეთოთ, ჩვენ იმის გულისთვის გავაკეთეთ, რომ მომავალისთვის სკოლები გვაქვს ჩვენ, რომ ამ სკოლებში შემოსული იყოს, ჩამოვიდეს ეს ბავშვები, ხო? იყვნენ. ბევრი ჩამოვიდა, ნახა, რომ ძალა არ აქვს, იმ დონეზე არ არიან და მაგიტომ დააბრუნეს უკან. მაგიტომ დღეს ჩვენ ვფიქრობ იმაზე, რომ აქ პატარა სკოლებიც გავაკეთოთ, დენელა არ ჩქარობთ. ჯერ არ აქვს საშუალება, ხვალე იქნება, მაგას ფიქრებში მაქვს. ეს ყველაფერი რომ გავაკეთოთ. რომ ის ბავში რომ ჩამოვიდეს, აქ ასწავლოს და დაიწყოს ვარჯიში. აი ამაზე მივდივართ ნენელა და მაგასაც იმედი იქნება, რომ აი მომავალში თუ კაი სპორტსმენი იქნება, შეიძლება უმაღლეს ლიგაში ითამაშოს და მერე კიდე ევროპაში წავიდეს და ან რუსეთში და სხვაგან, ხო? სტიმული არის. ხალხისთვის, ბავშვებისთვის, იგივე განათლებაში უნდა გავაკეთოთ, რომ ხვალე როგორც დღეს ცხივალიდან მიდიან ორჯონიკიძეში და მოსკოვში ლიმიტირებული იმითი და მე იქ რჩებიან, ხო? მე მინდა რომ აქ დაუშვათ მომავალში ესეც გამოითვალისწინოთ, რომ ასწავლოს და მე ჩავიდეს ცხივალში და დაიწყოს მუშაობა. დაბრუნდეს უკვე, იმიტომ რომ აი რო გითხარი, როცა საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკა გააკეთეს, ხო? გააკეთეს ავტონომიური ოლქი ცხივალში, ხო? ნახევარი ბევრი ჩავიდა სპეციალისტები დასავლეთიდან, აქედან თბილისიდან, რომ ასწავლოს იმოსებს და დაეხმაროს და ბევრი მაი ზაზა მიცის, რომ ბევრმა სპეციალისტმა იქაც დარჩა და იქ დაიწყო ცხოვრება. აი კიდევ ერთი ძალიან მკივნეული თემა, რაზეც ალბათ შევეხოთ უნდა აუცილებლად, ეს არის, როდესაც არასწორი რესტავრაცია ტარდება ქართული კულტურის ძეგლების. ეს იქნება ტაძრები, ეს იქნება კონკრეტული ნაგებობები საკულტო, თუ ეს იქნება ძველი ციხესიმაგრეები, ხო? აი თქვენია. რატომიც ეს საერთოდ არ ტარდება ეგეთი რესტავრაცია, რომ გითხრა, რომ რაც ტარდება, მაინც იგივე ქვები და იგივე ტიპი შენდება რა. ეხლა ფიქრობდნენ დაუშვა წითელი ჯვარი იყო ემან ზაზა მიცის იქა, იქ ვაფშე საერთოდ მოხსნეს რა, იქ ყველაფერი დანგრეული იყო. მაგრამ როგორ გავაკეთოს არ იციან, ხო? ჩვენ გერში მახსოვს ერთ 96-ში, 98-ში ჩვენ დავიწყეთ რესტავრაცია გერის ტაძარს, ხო? პატარა ტაძარი იყო და მართლა აქედანაც იყო ამოსული მახსოვს და მე თვითონ ამას ვაკეთებდი, კიდო ხელით კი არა უთხარი, თქვენ როგორც გიდა ისე გააკეთეთ რესტავრაცია, დააწერეთ როგორ იყო. მე ამაზე მე არც ერთმა ოსმა არასდროს არ გააკეთებს იმას, რომ რაღაცა ცუდი გააკეთოს რა, მაგას გეუბნები. კი არა, არის იქ ფაქტები, იქ არის თირის მონასტერზე სერიოზული ჩარევები. შეიძლება, ნუ ეს მე არ ვიცი. კი, აი ამიტომ რაღაც მეტი ინფორმირებულობა ალბათ საჭიროა ამ სრულ საზოგადოებაში, რაღაც ჟურნალ-გაზეთები, აი ამ აურაცხელ ნაკად საინფორმაციოს რაღაცის დაპირისპირება ჭირდება. ადრე გამოდიოდა ძალიან კარგი გაზეთები ქართული მხრიდან, რომელიც საზოგადოებას, სრულ საზოგადოებას აწვდიდა სიმართლეს. ეს გაზეთები დაიხურა გარკვეულწილად. ანუ ჩვენ აი ეს ვერ უწევთ უკუგებას აი ამ ბრძოლაში და ფიქრობ, რომ ამაში ალბათ რესურსი ჩადო. არა მარტო ეს კედელი არის აღშერებული საზღვარზე, იგივე ის ინფორმაციული კედელიც არის აღშერებული და დღესაც არა თავრობას იქაურ თავრობას არ უნდა, რომ იმ დონეზე ჟურნალისტების დონეზე მაინც შეხვედრები გააკეთო, მაგასაც არ უნდა გააკეთო. მაგიტომ ნუ ცოტა ძნელი იქნება, ოღონ თავარი ის არის, რომ იმ ოსებს აქ არის, აქ ყავს იმ ოსებს ყავს ნათესავები. ის ჩამოდიან ესე აქეთ. მაინც აქ შედიან ჩვენთან ყველა სალოცელ ადგილებში, შედიან და იციან რა არის ქრისტიანობა და რა არის. და მაგიტომ არ ამგონია, რომ იქ
ცუდი რაღაცა გააკეთოს რა. სადაც თქვენ როგორც არის ადამიანები, რომელიც იქიდან ხართ, თან აქტიურ ჟურნალისტიკაში ხართ, სამეცნიერო ჟურნალისტიკაში ხართ, კარგად იცით ეს სივრცე. აი რაღაცა ლოგიკურ გამოსალ, თუნდაც აი ამ შერეულ კონფერენციებში ჟურნალისტების დონეზე. აი თქვენ პრობლემას რა შეხედავთ? თუ ჩვენ გადავავლებთ თვალს ბოლო ნომრებს იუჟნა ასოციაციაში, მე მინდა უბრალოდ შევეხო იმ ძალიან მტკივნეულს, აგის რომელიც ახება იგივე აჩაბეთის ციხეს, რომელიც მე-16 საუკუნის ძეგლი გახლავთ და როგორც ალანთა ციხეს იმაგრე უკვე ესეთი ინფორმაცია მასზე მოცემული. მე მესმის რომ დიმა და დიმასნაირ წესიერი ოსები ამას შინაგანად ძალიან გულის ტკივილით ხვდებიან, მაგრამ სამწუხაროდ როგორც ჩანს, აქ არის სწორედ ეს რუსეთის მიმართულება ჩარეული ძალიან აქტიურად და ცდილობენ რომ აი ეს მომავალი თაობა ბავშვები ექსკურსიაზე აიყვანონ და მათ საერთოდ სიტყვა საქართველო, სიტყვა ქართული აღარ არსებობს. ეს სამწუხაროდ თქვენ ახსენეთ ნტვ ძალიან საინტერესო სიუჟეტი, რომელიც მოგზაურობას ითვალისწინებდა და პოპულარიზაცია ჰქონდა მას, რა თქმა უნდა, თავისი ფართო აუდიტორიისთვის სამხრეთ ოსეთთან დაკავშირებით და იქაც პრაქტიკულად სიტყვა საქართველო ნახსენები არ არის, ქართული ნახსენები არ არის, როდესაც იგივე ელემენტარულად პროდუქტზე იქნება ეს, თუ რაღაც სამზარეულოზე იქნება, ჭვიშტარზე იქნება, ქართულზე იქნება და ასე როგორც მე რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს და აქაც ხშირად თქვა ჩვენი ოს მეგობრებთან ოჯახში ხშირად მივერთმეთ ოსურ ნამდვილ ხაბიძ გინერასაც ქვია და ეს არის, მაგრამ ჭვიშტარს რომ და ასე თქვა ოსურ იმას დაუძახებ, ეს თვითონ ოსებისთვის უნდა იყოს ცუდი, მე ესე წარმომიდგენია. ისევე როგორც აჩაბეთის მე-16 საუკუნის ძეგლზე ალანთა ციხეს იმაგრეზე მონათლა, რა თქმა უნდა არ იქნება კარგი და ალბათ სწორედ ესე დიმასნაირი ჩვენი მეგობრები და ის ადამიანები, ვისაც ოსების განვითარება საქართველოს წიაღში მიაჩნიათ და დასავლეთისკენ საქართველოს განვითარება მიაჩნიათ სწორად, ალბათ ესეთი ადამიანების აქტიურობა, რა თქმა უნდა, ტაქტიანად იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს ისტორიის გაყალბებისგან ჩვენ თავი დავიცვათ მაქსიმალურად და მე გეთანხმებით აბსოლუტურად. ალბათ სამთავრობო სტრუქტურების დონეზე იგივე დიმასაც აქვს ასეთი რესურსი, კარგი იქნება რომ რაღაცა რუსულენოვანი, ოსურენოვანი, ქართულენოვანი, ინგლისურენოვანი, ეს იქნება ვებგვერდების საშუალებით, ბეჭდური მედიის საშუალებით, აუცილებლად იქნება დოკუმენტური ფილმების აუცილებელი იქნება ამ ხრივ გააქტიურება. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო დიმას იმის გამო, რომ ქსნის ხეობასთან დაკავშირებით გამოიცა ძალიან საინტერესო ალბომი, სადაც აღწერილი ეს არის ერთი პატარა ნაბიჯი, მაგრამ ეს ერთი პატარა ნაბიჯად ალბათ არ უნდა დარჩეს და ალბათ იფიქრებს მისი ადმინისტრაცია იმაზე, რომ ეს უფრო ინტენსიური და უფრო ელექტრონულიც რომ გახდეს, თქვა რაღაც ვებგვერდის სახით რამდენიმე ენაზე, იქნება ძალიან კარგი. ისიც აგაქვს ყველა რაიონი, სამხრეთ ოსეთის ოლქის რაიონები ყოიყოს, ნაურის რაიონი, ცხივალის რაიონი, ცხივალი, ჯავის რაიონი, ყველა იქ ტაძრები და ადგილები ის ისტორიკული ის რაც არის, ესეთ ციგნები აქვს გამოშვებული. ეხლა просто მე გვიან გავიგე ჩვენი ბიზნესმენი აი ბატონი გიორგი ოქროაშვილი, რომ ისე მაგან დააფინანსა ის ექსპედიცია, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის ორ გაგზავნილი იქ. ეს 4 ტომი გვაქვს ჩვენ, ეს შეგიძლიათ გამოვაწოდოთ, ისიც გვაქვს, სადაც ყველა ის ადგილზე, სადაც რა ის რა, რომელი საუკუნის ტაძარია, რომელი საუკუნის ციხეა და ყველაფერი ჩა. და ეს არის გავრცელებული ცხინვალის რეგიონში ეს წიგნი. კი ბატონო, არა ძალიან დიდი საქმეა, იმიტომ რომ ერთი არას მიაწერენ და მეორე ისტორიულად რას აწერია ეს ძეგლები, ხო? შესაბამისად საზოგადოებამ, ოსმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს ეს, არაკნინებს მათ კულტურას, ეს მათ ანუ ეს საერთო ტერიტორიაზე შეიქმნა ეს დიდებული ისტორია და შესაბამისად ყველამ ერთად უნდა გაუფრთხილდეთ, ხო, ჩვენ წილ ისტორიას. მთავარი ის არის, რომ ჩვენი საქმე, ჩვენი ნაბიჯით ის ყველაფერი უნდა იქ წინ უნდა ესე უნდა წავიდეთ, რომ იმან დაიჯეროს, იმ კაცმა დაიჯეროს. თორე ეხლა რომ დავიწყოთ რაღაცაზე ლაპარაკი და მე მოვატყუო და შევასრულოთ ის, ესეც უკვე არასწორია. ჯობია ჩვენ აქ დავიწყოთ ჩვენი ცხოვრება, გავაპიაროთ რაც ნამდვილი ჩვენთან დღეს ხდება რა ის და მე თვითონ ეს ხალხიც მიხვდებიან, რომ აი დღეს ქართველებმა თავისი ინფორმაციული მითი რაღაცა სწორად იძახიან და სწორად აკეთებენ ყველაფერს. მე რა იქნება ნდობა? კი ბატონო, თავარი ნდობის აღდგენა. ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მახსენდება ბოლო იუჟნა ასოციაციიდან, რომელიც მოგვითხრობს, რომ აფხაზეთში დაგეგმილია საერთაშორისო კონფერენცია ლინგვისტური ხასიათის. ეს საინტერესო რატოა, იცით? იქ ერთ-ერთი ოსი მეცნიერი, მე გვარებს დასახელებს შეგნებულად არ შევეხები, გაზეთში არის, ნუ მიდის მოხსენებით,
აჩაბეთის, როგორც ტოპონიმის განმარტებით და ეს არის ძალიან საინტერესო. ეხლა აჩაბეთთან დაკავშირებით მე დარწმუნებული ვარ, ეს სტატია მე რა თქმა უნდა არ მინახია, იქნება რაღაცა ეჭვი მაქვს ყოველ შემთხვევაში, შეიძლება გაყალბებული იყოს, მაგრამ ღმერთ მაქნას რომ არ იყოს გაყალბებული და ესე რომ შემოშათ ოსე ყოლა ქართული ტოპონიმი. კი, მაგრამ ეს აჩაბეთი ის რატო არის საგულისხმო აჩაბეთი, იმიტომ რომ თვითონ აჩაბეთის ესე იგი საფუძველი თვითონ ამ სიტყვის სიტყვა წარმოადგენს უკვე მაჩაბლების ცნობილი გვარის საფუძველს და შესაძლებელია აი ამის გამოც იყოს რაღაცა პოლიტიკური მოსაზრება ჩადებული და აი ამ თვალსაზრით მე ვფიქრობ თვითონ ოსური მოსახლეობისთვისაც ქართული მოსახლეობისთვისაც ძალიან კარგი იქნება თუ ვთქვათ ასეთ ორგანიზებას ასევე ადმინისტრაციას ვთქვათ რომ გამუდმებით მიჯრითად მედიას უნდა ჰქონდეს აი ეს საშუალება რომ გამუდმებით ვებგვერდის საშუალებით უპასუხოთ ესეთ კვლევებს ან დისკუსიები მოეწყოს უბრალოდ დაუშვით ერთ მრგვალ მაგდა იქნება მართლაც ის ოსი მეცნიერია მართლა კი, რა თქმა უნდა, ძალიან ვრცელი წერილია აი ამ აჩაბეთთან მიმართებაში. შენი ტოპონიმიკურად განიხილავე, რომ ეს არ არის ქართული წარმონაქმნის. მაგრამ სპეციალისტები უნდა ყოფილიყოს, ვინც მაგაზე მე მახსოვს, ერთი პროფესორი ისინი დაჟე ზნაურის რავნის ზნაური რო იყო აიდაროვი, ესეც სხვა ის არის, სოფლის ის იყო საგარეო. კორნისი არა, კორნისი ცალკე იყო, ის ზნაური, თვითონ ზნაური. ისიც რაღაცა ახალი სოფელი იყო თუ რაღაცა და მე დაარქვეს იმ რევოლუციური სახით, რა. ეს ჩვენი ის არის, ჩვენთან იმაზე უნდა იყოს, არქივში უნდა იყოს, მუზეუმში უნდა იყოს, ყველაფერი ეს უნდა უკოკოთ და უნდა იყოს აი შენარი ხალხი, რომელიც ამას აუხსნის იმას. მე არა ვარ იმ სპეციალისტი, რაც მომისმინია ეს. კი არა, ეს თან საერთო აი აფხაზეთა მიმართებაშიც იქაც არის პრობლემები, ისინიც ცდილობენ რომ გარკვეულწილად შეცვალონ ისტორია, ეს კონფერენციებიც, რომელზეც არის საუბარი კოლუმბეგოვის სტატიაში, საერთაშორისო კონფერენცია აფხაზეთის რესპუბლიკაში, სადაც დელეგაცია წავიდა ცხინვალის რეგიონიდან, საერთო აქცენტები, ანუ აქტილობენ აჩაბეთს, ასე თქვათ, გამოუთხარონ ძირი და მეცნიერულად დაასაბუთონ, რომ ეს არის ძირძველი ტერიტორია, იმიტომ რომ უზარმაზარი სტატია წერია, როდის პირველად გაჩნდა ეს, რა თქმა უნდა, არასწორა წერია, როგორ ხდება მერე აი ამ ტერიტორიაზე აგება აი ამ ოსური სახელმწიფოსი და ცოტა უხერხულია, რა თქმა უნდა, ამაზე. ეს ახლა დაიწყო, მანამდე ხო იყო. როგორც იყო აჩაბეთი, აჩაბეთი იყო სააკაძის დროსაც, აჩაბეთი იყო გიორგი აღმაშენებლის დროსაც, აჩაბეთი ხო იყო და ეს ისტორიაში ხო არის. ახლა გინდა ახლა დაარქვეს, არ დაარქვეს, ჩვენთან დარჩეს ჩვენ იმაზე და დანარჩენია. ახლა არ ამგონია რომ ბევრმა საერთო ცხივალშიც არ იციან რა არის, რა არსებობს, რა არის აჩაბეთი, ვინ იყო და აჩაბეთი რა. ხო, აი ამას აშკარად ჭირდება მეტი პროპაგანდა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა დღევანდელი სტუმრობისთვის, ზაზა, ბატონო დიმიტრი, მე იმედი მაქვს, რომ ჩვენს ურთიერთობებს დავიბრუნებთ. თქვენი პოზიცია უფრო ისეთია ქრისტიანულია, რომ მიუტეოთ უნდა ყველაფერი და მოიტანს დრო ჩვენს მშვიდობას. მადლობა ყურადღებისთვის. მაგით ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გააცემის სტუმარი იყო ბატონი დიმიტრი სანაკოვი, ხოლო თანაწამყვანი პროფესორი ზაზა ცოტნიაშვილი. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე. ხურზე ბოლზე ჯაბახთან მოვიდა.